მოგესალმებით, Minecraft გავერსი ვიწყებს Minecraft-ის გადაღებას, ჰაკეთ Minecraft-ის გადაღებას მე და ჩემი ძმაკაცი ტიტუნია. და რო ასასწავლს და გადავიღებთ ჯერჯერობით რიგით პირველ სერიას და იქნება 10 წუთიანი, იმიტომ რომ ბანდიკამით ვიღებთ. ეს ჰაკეთ Minecraft-ი, იმიტომ დავარქვი, რომ ჰაკი მიგდია. აი ეს ჰაკია, რომელსაც ქვია Google Client-ი. თუ ვინმე მოგინდება, დავწერთ ჩემ Skype-ს, დავამატებთ და მიიღებთ ამ ჰაკს. ამის არ ხარ. ხები დავჭრათ ბიჭები. ჭრი უკვე. აუ, რატო ჩემთან ლაგია მის. აი შენ ხეები დაჭერი და სადაც ავაშენოთ სახლი. არ ვიცი, შენ ხეები მოჭერი კაროჩი და მე მანამდე ისა ქვას დავითრევ. ხო, მე მახასიათებს ჩემი გაკეთებული ტექსტურ პაკი, როდესაც როგორც ხედავთ, ყველაფერი შეცვლილი მაქვს, ჩემი დაყენებულია, რომელსაც დავატყვი. უკვე ტექსტურ პაკი რა, ხმლები შეცვლილია, თუ თითქმის ყველაფერი შეცვლილი არის რა. ისე რა, დამოქებულში ხო არა ვაშენებთ თავიდან. რა, სანამ რაღაც მინერალებს დავითრევთ და მერე ავიდეთ. კაროჩე, ავაშენებთ ჩვენ სახლს გამოქვაბულში და ამას ახლა მას გავაკეთებ კიდე რაღაცა. ვფიქრეთ. ხო, კაროჩე, გავაკეთებ ახლა იმას, ქვის წერა აქვს და ემას კარგად აი იმას ვირავთ, რა ქვია, გავადიდებთ და დავბრუნდებით. ხო, კაროჩე, დავბრუნდით, აი მოვასუფთავებთ რაღაც რაღაცა და ეხლა ცოტა ხეები გჭირდება, ნუ მიდი ტიტო მოიპოვე ცოტა ხეები, მე მანამდე ღუმელს გავაკეთებ ეგრეთ წოდებულს. ასე. და აი ესე. ტიტოქში მე იმ ხეებს მოვიპოვებ და შენ მანამ რამე გააკეთე სახლში. სახლში რა გავაკეთო? მეორე სერიაში ან ეხლა პირველში თუ მოვასწავლით 10-ზე მეტი არ შეგვიძლია რომ გადავიღოთ, იმიტომ რომ კიდე გავიმეორებ ბანდიკამით ვიღებთ ვიდეოებს. და მოდი ჩავთავ auto tools. Auto tools-ის მდგომარეობა რაში მდგომარეობს? აი ხელი გიჭირავთ, დაჯახი გაქვთ მეორე გვერდზე. გადაცვლის ეგრევე ნაჯახზე რა. და მაგარი საშუალებაა თუ გეზარებათ გადაცვლა გადმოცვლა. და მაგარია auto tool-ი კიდე ახლა. აუ მე fast-ზე გადავიყვანოთ, ცოტა უფრო კარგი იქნება. მე მგონი უარესია. ხეებს რომ მოვიპოვებთ, წავიდეთ ის სამაინეროთ რა. არა, სამაინეროთ არა, რამე მოვკლათ ჯერ. სამაინერო ჩემი. საჭმელი გჭირდება. აი. ეხლა ცოტა ცხე. აი, ეხლა ჩავალ მე გავაკეთებ, ხმლებს გავაკეთებ უბრალოდ. თათიკო, მოდი მოვნიშნავ. ხო, ამ ჰაკს აქვს waypoint-იც at home. აუ, home-ი დავწერე. აი კიდე. აი ეგერ და ახატია home-ი რო არ დაგეკარგებათ რა. ვაშლი ჩამოვარდა. ოი მე ფეხში შემერჭო რაღაცა. როდესაც ესე და ესე დავდოთ. და გამოვიდა. მქონია და ხის ხმლები ის ხანჯარი გავაკეთე. მოიცა გაგიკეთე მე აღარ გააკეთო აჰა. გავაკეთე უკვე აღარ. მოგეცი ისა. ეხლა აი ქათამი. უი, მოიცა ქათამი არ მოვკლათ, ე? ეხლა პატარა რაღაცას ავაშენებთ აგერ და უცბად მოვიშინაუროთ ქათამი. აი მიდი. უცბად მოვიყვან იმით. მე კიდე ხეებს არა, მე ააშენე პატარა ბიჭო რომ შევავდო. რა? მოდი ბიჭო, აქ აშენებას აქედან ვერ ამოვი. ეს წყალი დავაშროთ და აი დოღალა ობა. ბარე აქ იმას. მოდი აჰა მე უკვე ვფიქრობ. არა. ვა ყველაფერი კინად გავაძლევ. მოიცა, ორ წუთში დავბრუნდე. ხო. ახლა გავაკეთებ. აუ ეს ქათამი სად შეიჭედა? გამოვა. აუ ამათი. ჩაბიკეთდება ესე. ბიჭო, მიდი ის რა ქვია, ხის რა ქვია, ქვის ის წერა ქვი გამიკეთე რომ. მოდი მოგცე. კინა გავაძლე და ქათმებთან ვარ და კინა? ხო. მაგარია. აი აგერა და აგერა. ჩამოგიგდე. ჩამოხვდი. ხო, კაი, ჩამიჩამ. ხო, სად არის? ვა, კაი, აღარ მილაგავს. აა, მან დაკეთებ მაინც? აუ, მაგდან ხეს რატო ხარჯავთ? ო, მიწებით ხელი. მოიცა. აქ ესე. მოდი ამას უცბად მოვაშორთ და მოვალთ ეხლავე. აი, აგერ დავაშორთ და ყავს უკვე ქათმები და ერთი ღორი. და კვერცხი. მე კიდე ძალიან შია და მაგ რომელი კვერცხი დადო, მიდი, აი. სად არის? აქ. რაც მინდა კვერცხი მე. ის ტორტი გავაგებო. გადავაგდე ვისროლე. ტორტი. აა, ბიჭო, მოდი ვისროლო, წიწილები გაცდებიან. უმარა ერთი იყო და ეხლა ერთით რა იყო. ასეთი. ჩავედით ჰოუმში. აა, მოდი აი გავამრავლოთ ბარაღამ პატარა წიწილა გავაგდებინოთ. ეს ერთი და ესეც ორი. მიდით ეხლა. ოპა, პატარა თეთრი წიწილა ყავს უკვე. რა საკაიფოები არიან. ანუ იმას ჭამენ ხო, ბალახს. ხო, რა ქვია, ქართულად სიდრა. ეგრეთ წოდებული ინგლისურზე თუ გაქვს. მე ინგლისურზე მაქვს რა. ვა, ვაშლი მიპოვნე, ეხლა შევახრა მე. აი ეხლა გავაკეთო. გელი გაეძრო, მივაკლა. აუ, სხვებიც დაგესევიან. არა უშ. აუ, მოდი ამას. ჯროხად გავაძრე, მოდი აქ. ვა, ვაშლი. აუ. აი. ეხლა ამას ჩავადგავ, ასე რომ ჩვენ ამოსვლა შეგვიძლია. აჰა, ჩავადგე. ბიჭო, მგელი მომდენს, მიშვენ. სადა ხარ? აქეთ. ვაიმე, რამდენი არიან? აა. მოდი. მოგალ. ხო. კაი. პატარა რა კაცია უყურე. რა პატარა? პატარა წიძილა. ხო, თეთრი. ვაიმე, კრიპერი. ახვიდა. ღორიც აქვე გაჩნდა უცებ. აა, წავალ ახლა მივაკალეთ. იმიტომ რომ ხშირა. კაი, მოდი, დღეს დავამთავროთ ხო ამით? რა? მოვრჩეთ ვიდეო. რა ვიცი, აბა. რა, კიდევ ერთი წიწილა შევიტყუე. კაი, დავამთავროთ და. აი, აბა, გამოიწერეთ ჩვენი ესა გვერდი, subscribe მიეცით. კარგად, მეორე სერიაც აუცილებლად მალე დაიდება.